მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ, და თქვენთვის გაიშლება აი ეს ტარო ასე თემაზე. რა გზას გადის თქვენი ურთიერთობა, ეს დასასრულია უკვე თუ პაუზა? ნახოთ, აბა შევეკითხოთ ტაროს. Როგორ ხედავს ამ თქვენს ურთიერთობას? Როგორ ხედავს ტარო თქვენს ურთიერთობას, ეს დასასრულია თუ პაუზა? Taro gaishleba skemis mikhedvit 6 pozitsiat. Pirveli shegitkva. Tkveni gznobebi mis mimart. Monatreba. Meore shegitkva. Rogor khedavs am urtiertobas Taro. Mesame. Ra mogitanat am urtiertobam. მეოთხე, რამდენად ძვირფასია ჩაფიქრებული პიროვნება თქვენთვის? მეხუთე, რას ფიქრობს თქვენთან მიმართებაში, რამდენად ძვირფასი ხართ მისთვის? და მეექვსე, რა გზას გადის თქვენი ურთიერთობა, ეს დასასრულია უკვე თუ პაუზა? და ასეთივე სათაურიც ექნება ჩვენს ამ საჯარო გაშლას, ამ ვიდეოს. დავიწყოთ. Პირველი, ესე იგი თქვენი გრძნობები მის მიმართ. Ნახეთ რა სუფთა გრძნობები გაქვთ მის მიმართ, როგორი ერთგული ხართ, როგორი სუფთა, როგორი მიმნდობი. Ადამიანი, რომელიც სამყაროს ძალიან უყვარს, ის არის ესეთი მიამიტი ადამიანი, რომელიც გულს ამოიღებს და მისცემს თუ ვინმე შეუყვარდა. აი ასეთი ადამიანია. Რაღაც მომენტებში მზად არის, რომ სიცოცხლეც კი გაწიროს. Რაღაც აი ესეთი პიროვნება. ეს ადამიანი ძალიან უყვარს სამყაროს და იცავს მას. Მაგრამ ნახეთ როგორი რაღაცა. Თან იცავს მას და თან განსაცდელებს უგზავნის, იმიტომ რომ ამ ადამიანმა უნდა ისწავლოს ჭკუა, ხო? Unda isalos ჭკუა რის საფუძველზე? Განსაცდელების საფუძველზე. Aba სხვანაირად როგორ ისწავლის ჭკუას, ხო? Რანაირად? Თუ თვითონ არ გამოსცადა, თუ თვითონ არ გაიარა, თუ თვითონ არ დააკვირდა ამ მოვლენებს, რაც მოხდება მის თავს. Ამ ყველაფერს ეს ადამიანი გააცნობიერებს, როგორ მოექცევიან, რას იზავენ მის ცხოვრებაში, როგორ გამოიყენებენ მის ამ სუფთა გრძნობებს და ასე შემდეგ. Მოკლედ, თქვენ ხართ ძალიან სუფთა, როგორც წყლის წვეთი, ისეთი ადამიანი და ნუ გიყვართ. Თქვენი გრძნობები ჩანს აი ასეთი. Თავდადებული, ასე ვთქვათ, თქვენი შეყვარებულისთვის. Მეორე, როგორ ხედავს ამ ურთიერთობას ტარო? Ზოგადად როგორ ხედავს? Ამ ურთიერთობას როგორ ხედავს? Ეს არის ცოტა არ იყოს სტაგნაციური მდგომარეობა, განვითარება ძალიან ნელა მიმდინარეობს. Ჩანს თქვენი ფიქრი, ჩანს აგრეთვე, იცით რა, კითხვის ნიშნებსაც კი არ უსვავთ ამ ურთიერთობას, იმდენად არ გინდათ წარმოიდგინოთ, რომ თქვენ დაიშალოთ. Მაგრამ თან გადარდებთ ეს ურთიერთობა, როგორც არის. არ ხართ კმაყოფილი. Გინდათ მიიღოთ ამ ურთიერთობიდან ბედნიერება, იყოს ხანგრძლივი, იყოს სულ. მაგრამ არ არის ისე, როგორც თქვენ გინდათ. Მესამე, რა მოგიტანათ ამ ურთიერთობამ? Ამ ურთიერთობამ, ნახეთ რა მოვიდა, ხმლების რაინდი. როგორც ეტყობა კი არა და თქვენ გადააჭარბეთ აი ამ თქვენს გრძნობებში. ზედმეტად გამოაჩინეთ თქვენი სიყვარული, ზედმეტად გადაეგეთ ამ ადამიანს. ზედმეტი სიყვარულის ენერგია აჩუქეთ მას და რა ხდება? ბუნებრივი შედეგი დგება თქვენ ცხოვრებაში, რომ ეს პიროვნება უბრალოდ უკანიხევს, უბრალოდ როგორც წაკითხული წიგნი, აი ესე გიყურებთ თქვენ, გესმით? Იმიტომ რომ თქვენ არ დაიტოვეთ ის სამოძრაო
თქვენ არ დაიტოვეთ სამოძრაო სივრცე და თქვენ არ დაუტოვეთ მასაც. Რაღაცა წასაკითხი ფურცლები. Თქვენ ხართ როგორც წაკითხული წიგნია, ისე რომ დახურავს ადამიანს და რომ გადადებს. Ai ძალიან ხშირად უშვებენ შეცდომას, როგორც ქალბატონები, ასევე მამაკაცები ამ სიტუაციაში. Მთელ თავის გრძნობებს აფქვევენ და გამოხატავენ და აღარ იციან როგორ ასიამოვნონ ეს თავიანთი პარტნიორი საჩუქრებით, ალერსით, სიტყვებით თუ როგორ, რა ვიცი მე, ყველანაირად. Და აქაც ჩანს ესეთი სიტუაცია, როცა თქვენ სუფთა სიყვარულით გიყვართ ეს ადამიანი, მთელი გულით და სულით, მაგრამ მას არ ესმის, უფრო სწორად ძალიან კარგად ესმის. Uraut interesi, muhti daikarga rato, gaupasi uret, tkventvitonve es grznoba, tkventvitonve dagupet es urtiertoba, tkveni gadaĭarbebuli ai am, tkveni grznobebs gamochenit, tlianat, tavidan bolomde, araperi ro ar datovet dapharuli, araperi rom ar datovet mistvis ai ragatsa saintereso, tlianat gaashishvlet tkveni grznobebi. Mis mimart. Mesame, meotxe, randomat zvirpasia chapikrebuli pironeba tkventvis. Zalien zvirpasia. Ak amovida monetebis dedupali. Zalien zvirpasia chemo kargo. Gezvirpasebat es pironeba zalien da albat zalien gagiqirdebat mis gareshe tken qopna. Magram vnakhot, tskhovreba gzeldeba. Sheileba shemotrialde situatsia. Vnakhot. Მეხუთე, რას ფიქრობს თქვენთან მიმართებაში ეს პიროვნება? Მეხუთე. Რას ფიქრობს? Ого. სხვათა შორის ნახეთ დაფიქრებულია ეს ადამიანი. Როგორ მოიქცეს? Იმიტომ რომ პარტნიორისთვის ძალიან მნიშვნელოვანია, როცა მისი შეყვარებული არის გულახდილი. Არის წრფელი. Da, mastan, nu, ასე იგი, კითხვის ნიშნები რომ არ აქვს და ის დარწმუნებული რომ მისი ერთგულია. Ამ პიროვნებას თქვენი დაგარგვა არ უნდა. Მაგრამ თვითონაც ვერ გარკვეულა რა ხდება. Აქედან გამომდინარე, ტაროს ინფორმაციით ხდება ის, რომ უბრალოდ მუხტი აღარ არის ის. Და გაგურებული ეს ადამიანი რატომ მოხდა ასე? Რატომ არ არის მუხტი? Რატომ აღარ არის მიზიდულობა? Როცა ასე გიყვარდათ ერთმანეთი, როცა გრძნობდა თქვენ სიყვარულს, რატო ხდება ასე? Არც უნდა გასვლა ურთიერთობიდან. Შეიძლება ითქვას, თვითონვე აიღო ტაიმაუტი. Ეს ურთიერთობა ახლა არის დაპაუზებული. დაპაუზება ხშირ შემთხვევაში, როგორც წამალი, ისე წაადგება ხოლმე ურთიერთობას, იცით, ორი ადამიანის ურთიერთობას. Რატომ? Მონატრების დროს ისევ ჩნდება მუხტი და რა თქმა უნდა, შესაბამისად სიყვარულის ნაპერწ კალიც, ხო ესეა. Ამიტომ ამ პიროვნებამ თვითონვე ძალიან ბუნებრივად მოხდა ეს. თვითონვე დააპაუზა ეს ურთიერთობა რაღაც სხვადასხვა მიზეზების გამო. Ეხლა აქ არ ჩანს ეხლა რა მიზეზებია, ის შეიძლება რაღაცა სუბოკი კონფლიქტი, შეიძლება რაღაც თვითონვე გააჩინა რაღაცა მიზეზი, რომ ყოფილიყო კონფლიქტი. Მოკლედ, ეს დაპაუზება გამოიწვია ურთიერთობის უინტერესოდ გადაქცევამ. ამ პიროვნებას არ უნდა თქვენი დაკარგვა, უნდა ურთიერთობის შენარჩუნება და უბრალოდ ტაიმაუტი აიღო. დაპაუზდა. მას ურჩევნია ცოტა ხანს იყოს თქვენს გარეშე, მოენატროთ და დაბრუნდება ისევ. ეს არის მეხუთე. Ენატრე, ისა მოენატროთ, უნდა მოენატროთ, აუცილებლად უნდა მოენატროთ. გესმით? სხვანაირად ეს ურთიერთობა არის განწირული. Ან თქვენ უნდა ისწავლოთ, ეს მთავარია ახლა ეს პიროვნება დაბრუნდეს თქვენთან და მერე თქვენ უნდა ისწავლოთ თქვენი გრძნობების მართვა. ცოტა რომ აიჭვიანოთ, ესეც კარგი იქნება. აიჭვიანეთ, რომ ამ პიროვნებამ იფიქროს, რომ ოჰო, ისეთი აღარ არის, ნახე. Შეიძლება ვიღაცა ყავს სხვა? Უნდა იფიქროს, რა თქმა უნდა, უნდა ეჭვიანოთ ცოტა, რომ აი ესეთი ტაიმაუტის აღება აღარ დასჭირდეს. მიხვდით ხო, რასაც ვამბობ? ტაიმაუტი აიღო ამ ადამიანმა, იმიტომ რომ მოენატროთ, მუხტი აღდგეს. სხვანაირად განწირულია ეს ურთიერთობა. ხელახლა ვიმეორებ ამას.
ეს დაბრუნდეს და მე თქვენ უნდა ისწავლოთ ამ თქვენი გრძნობების მართვა. მეექვსე, რა გზას გადის თქვენი ურთიერთობა? ეს დასასრულია უკვე თუ პაუზა? Რა გზას გადის ეს ურთიერთობა? Ძალიან საინტერესო გზას გადის. Ეს ადამიანი მოიაზრება მომავალში როგორც თქვენი მეუღლე. Ნახეთ. Თქვენი მეორე ნახევარი. Მე ვერ ვიტყვი რომ ეს იქნება დღეს დახვალ ან ერთ თვეში და ორ თვეში. Შეიძლება ნუ თვეებიც გაგრძელდეს. Მაგრამ ეს ადამიანი მოიაზრება თქვენს მეუღლეთ. Ai tăi măsurat. Ai zis informația am ovida. Da, modit mai înșevec it hot. Bolos sami arganit. Perspectiva tu cine dau jachelis. Tu cine dau jachelis perspectiva. Și patonul, ehlandeli, mi simt că mare obaga mușta. Da, aia care este metormete, uprosurat, metschrameti, arganim ze. Perspectiva aris didi. Șvilitski chance, când ți-ar moi dginet. Șvilitski chance. Da, nahet. Urtiertobis gan vitareba. Insula, განვითარება, ბედნიერება. Საუბარი არის ამ ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივაზე. Აი ესე. Შედგა პროგრამა თქვენთვის და საუბარი ვქონდა ასე თემაზე, როგორ ხედავს ტაროტ თქვენს ურთიერთობას. Ეს დასასრულია. Ეს დასასრულია თუ გაგრძელება? Არა, ეს დასასრულია თუ პაუზა? Აი ესე. Რა თქმა უნდა, გაგრძელება იქნება. Da, მიიღეთ აი ეს ეხლანდელი პაუზა რაც არის როგორც თქვენი ურთიერთობის მკურნალი თქვენი ურთიერთობის რეაბილიტაცია რეანიმაცია თუნდაც როგორც გინდათ ისე მიიღეთ ეს პიროვნება რო დაბრუნდება მერე თქვენ უნდა შეცვალოთ თქვენი კურსი უფრო საინტერესო გახადოთ თქვენი მიდგომა ამ ურთიერთობის მიმართ თქვენი გრძნობები აღარ იყოს ისეთი აფიშირებული და ისეთი გადაგებული აღარ იყოთ მასზე ცოტათი აეჭვიანეთ დოზირებულად, დოზირებულად აეჭვიანეთ ისე არა რომ თქვა ფიქროს რომ აი ვიღაცა ყავს და მორჩა დასრულდა. Აი ესეთნაირად გაუფრთხილდით თქვენს ურთიერთობას. Მოკლედ ასეთი ინფორმაცია მოვიდა თქვენთან მიმართებაში. Დიდი მადლობა რომ მიყურეთ, დიდი მადლობა რომ მისმინეთ. Გამოხატეთ თქვენი მადლიერება აი ასეთ მშვენიერი ინფორმაციის საპასუხოდ. Da, like-et video ქვემოთ, titlul თქვენი მადლიერება, აუცილებელია პირველ რიგში თქვენთვის, რომ ამ პროგრამამ იმუშაოს. Ტაროსთვის, როგორც მადლიერების გამოხატულება, ჩემთვის, როგორც სამოტივაციო და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. Რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის სურვილთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599 577343. Დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დრო საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თქვენსავე შეკითხვებზე, თქვენივე ჩართულობით. WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში მომწერეთ. Დამირეკეთ. Ჩავნიშნოთ დრო და თქვენ იქნებით ამ ინფორმაციით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული, როგორც დიდი გერმანელი ფილოსოფოსი კურტ ვონეგუტი ამბობდა ხოლმე. Თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. Მინდა გესურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის შეძენა და ღვთის ფარველობა ქონოდეთ. Ეს არის მთავარი. Მომავალ შეხვედრამდე.